ჩვეულებრივი თხილის პლანტაციებისგან განსხვავებით, სადაც ქიმიური პესტიციდების გამოყენება ნებადართულია, სხვა მიდგომა ბიომეურნეობებში. როგორც ლაშა ჭანტურია ამბობს, მოსავლის ხარისხის გასაზრდელად და აზიურ ფაროსანასთან საბრძოლველად, ბიოპრეპარატების შემუშავებასა და გამოცდებზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. ცდები 2-5 ქართულ პრეპარატზე მიმდინარეობს. ჭანტურია დადებითად აფასებს სახელმწიფოს მხრიდან დაწყებულ წამლობას, თუმცა აქვე განმარტავს, რომ დასავლეთ საქართველოში თხილნარი ძირითადად რთულად მისადგომ რელიეფსია გაშენებული. ასეთ შემთხვევებში თხილის მწარმოებელი ბიომეურნეები მავნებელთან ბრძოლას მოიზიდე და მოკალი სისტემით აპირებენ. ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას კოორდინატორის თქმით, 2017 წელი თხილის მწარმოებლებისთვის სხვადასხვა მიზეზის გამო რთული იყო. სპეციალისტი წლევანდელ წელს ბევრად უკეთეს შედეგს ელოდება. არ იყო ამ ცდები ჩატარებული ბიოპრეპარატები, არ ჰქონდა ფერმერისთვის გვეთქვა, რომ ეს ნამდვილად მოუგვარებდა ესა თუ ის პრეპარატი პრობლემას და შარშანვე უკვე დავიწყეთ ცდების ჩატარება, რაღაც შედეგები ჰქონდა და წელსაც ვაგრძელებთ. არის სამი ბიოპრეპარატი, რომელიც აქტიურად ცდებს ატარებთ, რომ წლის ბოლოსთვის უკვე მივიღოთ შედეგი. დაიწყო უკვე შეწამლები და მაქსიმალურად ხდება თხილნარების შეწამლა, მაგრამ ასევე არის რაღაც გარკვეულ რელიეფიდან გამომდინარე ისეთი თხილნარები, სადაც შეიძლება ვერ მოხერხდეს თხილნარის შეწამლა და ძირითადად ეს ჩვენი ბიოფერმერებიც, განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში თხილნარები მდებარეობს და მაღალმთიან ზონებში, სადაც გვინდა რომ ეს მოიზე და მოკალის მეთოდი გამოვიყენოთ, რაც გულისხმობს ამ ფერომონების მოსაზიდი, ასე ვთქვათ, მახეების დაგებას აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და შემდეგ რამოდენიმე ხის ბუჩქი, ანუ თხილის ბუჩქი იწამლება ამ ბიოპრეპარატით.